მოგახსენებათ 25 ნოემბრიდან 10 დეკემბრის ჩათვლით ჩვენი ქვეყანა უკვე რამდენიმე წელია აღნიშნავს ქალთა მიმართ ძალადობით 16 დღიან კამპანიას, რომელსაც ნარინჯისფერი კვირეულის ფარგლებითაც კი მოვიხსენიებთ. მნიშვნელოვნად მივიჩნიეთ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის 190-ე კონვენციის რატიფიცირების საკითხი. ახლა რა არის ეს 190-ე კონვენცია, ხო? რატო მაგალითად ეს? ეს მოიცავს, ასე ვთქვათ, ადამიანის უფლებებისა, ზოგადად შრომის საკითხების უფლებრივი მდგომარეობის დაცვა სამუშაო ადგილებს. აქ დისკრიმინაციის ნაწილზეა კიდე საუბარი, ძალადობაზეა საუბარი, შევიწროვებაზეა საუბარი. ასევე ჩვენ მიგვაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ზოგადად შრომის უსაფრთხოების საკითხებში და შრომის უფლებრივ ნაწილში, თუ კი სამუშაო ადგილების მეტ და ასე ვთქვათ რაოდენობრივ ნაწილთან ერთად ყურადღებას გავამახვილებთ ღირსეულ სამუშაო ადგილს. როდესაც ვეუბნებოდით, რომ თქვენ შეგიძლიათ სანამ შრომით ურთიერთობაში შეხვალთ, მანამდე ხელშეკრულება წამოიღოთ, გადაიკითხოთ და თქვენი პირობებიც კი წაუყენოთ დამსაქმებულს, ამბობდნენ, რომ თუ კი ჩვენ პირობებს წაუყენებთ დამსაქმებელს, ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია მან გვითხრას, იცით რა, წადი, ჩვენ სხვას ავიყვანთ, ხო? და სხვას დავასაქმებთ. ჩვენ როდესაც უხსნიდით, რომ ესე მარტივად განთავისუფლების საკითხი არ ხდება და ვერ მოახდენენ მის განთავისუფლებას, იმიტომ რომ გასული წლის სექტემბერში უკვე შრომის კოდექსში განხორციელდა ცვლილებები, სადაც დამსაქმებლის უფლებები, დასაქმებულის უფლებები არის ძალიან კარგად დაცული, თქო, ასეთ შემთხვევაში ცოტა ჰქონდათ სხვა დამოკიდებულება. ზოგადად, როდესაც სექსუალური სახის დისკრიმინაციაზეა საუბარი, ამ საკითხის გამოტანა ესე საუბრებში არ უნდოდათ. აი, როდესაც ტრენინგზე ჯგუფი იჯდა, არავითარ შემთხვევაში არ იხსნებოდნენ და არ საუბრობდნენ. დისკრიმინაციის ნაწილში საინტერესო იყო იგივე გასაუბრების ეტაპზე, ასე ვთქვა, დისკრიმინაცია, მაგალითად, როდესაც დამსაქმებელი ეკითხება პოტენციურ დასაქმებულს, გეგმავს თუ არა დაოჯახებას, მაგალითად, იგივენაირად გეგმავს თუ არა ორსულობას, იმიტომ რომ ეს, ასე ვთქვა, გარკვეულწილად დამსაქმებლისთვის არ არის მომგებიანი თემა, იმიტომ რომ მას უწევს მისი ჩანაცვლება, იქ დეკრეტული შებულების ნაწილი შემოდის და აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ამ ნაწილში უფრო მეტად არის დისკრიმინაციული, ასე ვთქვათ, ფაქტები დასახელებული. თანაბარი შესაძლებლობა ნიშნავს სოფლად მცხოვრები ადამიანებს და ქალაქში მცხოვრებ ადამიანებს თანაბრად ჰქონდეთ სამუშაო ადგილებზე დასაქმების შესაძლებლობა. ქალები უფრო მეტად არიან განათლების სფეროში, სოციალურ სფეროში წარმოდგენილები, ხოლო აი ტრანსპორტში, ბიზნესში, სოფლის მეურნეობაში, სადაც უფრო მეტად მაღალი ანაზღაურება ხდება და არის, იქ უფრო მეტად არიან მამაკაცები წარმოდგენილი. შეიძლება კიდე მეორე თემა შემოვიდეს, აი ეგრეთ წოდებული ქალის პროფესიები და კაცის პროფესიები, ხო? ესე დასაძლევი, ასე რომ ვთქვათ, ეს სტერეოტიპები და იმედი მაქვს, რომ ეტაპობრივად ამასაც დავძლევთ და გადავლახავთ.